ან ცხენის თავის დაბლა ჩაწიე თავი, თუ რამე ესეთი მოხდა. ეხლა უყურე ტოტებია. აჰა. ეგო შენი პირველი დამოუკიდებელი ფრენა, აუ ეს გადამეკიდა აბა შემჭამა. აა ბატონო დავით, როგორია? პატრონს მიყვება. ა? ცხენი. მოყვება. აჰა, შვენიერი. თან ის არის, რა ქვია? ცხენი არ არის? კარგად არის გასწვინი, ასე რომ უკან. ო შენი მიკბინა შავეცაღლმამ. აჰა, აი მიკბინა, რადი რა. ო ისე ცხენები იკმინებიან, ცოტა ფრთხილად იყავით რა. შენ ეხლა ხარ, ის რა ქვია? გინდა სომბრერო მოღწე? აჰა. სომბრერო? ო, ნუ რავი, ქობოებს ეგენი აფარიათ ხოლმე. არგენტინაში ცხენების მწყემსებს ეძახიან გაუჩოს. აი ეგრე. აი ეგრე, ო? ეს რა უშ. მიდი. მიდი, დამოუკიდებლად წადი. აი ეგრე, ო? შეგიძლია ცოტა ის ვიცე, ხოდი. ცოტა გაზი მოუმატე. აჩუ. წინაღობას რო ხედავ. გზას უყურებ, მე ნუ მიყურებ და ნუ რამის ნუ უყურებ. ცხენი სად მიდის უნდა.